ძვირფასეულ მაყურებლებო, დღეს შაბათია, საღამოს 8 საათი და როგორც ყოველთვის ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერში დაიწყო გადაცემა არც საათი მაგდა ბეჟანიშვილთან ერთად. შეგახსენეთ, რომ გადაცემის გენერალური სპონსორია თელავის მერია, მხარდამჭერი ტელეკომპანია თანამგზავრი და ჩემს სილამაზეზე ზრუნავს სალონი მიქსთაილი, რომელიც მდებარეობს ქალაქ თელავში, მისამართზე ერეკლე მეორის ქუჩა ნომერი 1. Салонში მოგემსახურებიან პროფესიონალი სტილისტები და ასევე ჩვენი სტუმრებისთვის გვაქვს საჩუქრები, რომელსაც გადაცემის მსვლელობის დროს აუცილებლად გადავცემთ სალონი მიქსთაილისგან. ახლა კი გაგაცნობთ ჩემი გადაცემის პირველ სტუმარს, ეს გახლავთ მომღერალი თამარ ალადაშვილი. მოგესალმები თამარ, ძალიან მოგესალმები მაგდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენთან ერთად, გამონახე ამისთვის დრო და უკეთესად რომ გაგიცნოს არც საათის მაყურებელმა. მინდა რომ რამდენიმე სიტყვით შენ შესახებ, შენი ბავშვობის შესახებ მომიყვე, როგორი ბავშვი იყო თამარი, სად დაიბადე, გაიზარდე და რას მოღვაწეობდი? ბავშვობიდან ვიყავი ძალიან ცელკი, არ ვიყავი ესეთი სერიოზული. ნამდვილად არ ვემზადებოდი მომღერლობისთვის, თუმცა ჩემი პირველი ეტაპები ცხოვრებისეული დაიწყო მაინც მუსიკალურად, რადგან გავიზარდე მუსიკალურ ოჯახში. დედა მამა მღერის, ჩემი სამი დედმამიშვილი კიდევ და აქედან გამომდინარე უცხო არ ყოფილა ეს ყველაფერი ჩემთვის. პირველი ეტაპი გავიარე ხელოვნების სკოლაში, ჰამლეტ გონაშვილის სახელობის, სადაც დავეუფლე თეატრალურ ხელოვნებას, თეატრის ხელოვნებას. მერე ვიყავი მოცეკვავე 8 წელი და მერე აღმოჩნდი უკვე გორდელაში, სადაც დაიწყო ჩემი წინსვლა, როგორც კარიერული, ისევე პროფესიონალური თვალსაზრისით ზრდა განვითარება. და შემდეგ უკვე გადაწყვიტე, რომ ყოფილიყავი მომღერალი და გორდელას ანსამბლზე რო ვისაუბროთ, როგორ შეიქმნა ეს ანსამბლი და რა, ანუ შენ ხარ გორდელას სოლისტი? ერთ-ერთი სოლისტი, კი, ნამდვილად, იმიტომ რომ გორდელაში ყველა თითოეული წევრი გორდელასი არის სოლისტი, ყველა ასრულებს სიმღერას, ყველა უკრავს, ყველა საკრავზე აბსოლუტურად, რასაც ანსამბლი ამ ყოლაფრით იძენს უნიკალურობას, ძალიან ბევრს აღუნიშნავს ეს ყოლაფერი. და გორდელა შეიქმნა 8 წლის წინ, 8 წელია მე მათი წევრი ვარ, თუმცა რაც შეეხება ჩემს მომღერლობას და შემოქმედებას, მე გორდელამდე დავიწყე ჩემი საკუთარი სიმღერების წერა, 13 წლის ვიყავი პირველი სიმღერა რომ შევქმენი და მას შემდეგ ესე ნელ-ნელა რაღაც დონით განვითარდით. მარტო ფანდურზე აღარ დაწერილა სიმღერები, მარტო გიტარაზე არ დაწერილა სიმღერები, დაიწერა უკვე პიანინოზე, ფორტეპიანოზე და უკვე გაკეთდა მერე დრო და დრო არანჟირება. როგორ როდის გადაწყვიტე, რომ პირველი სიმღერა ჩაგეწერა სტუდიურად და სიმღერა შენი გეკუთვნოდა თუ არა, რომელი სიმღერა იყო? ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც ჩავწერე გოგო, რომელსაც უყვარდა წვიმა, ტარიელ ხარხელაურის ლექსზე. ეს იყო სტუდიური ნამუშევარი, მაგრამ პირველი სიმღერა, რომელიც დაიწერა, ეს იყო თეონასთვის მიცხნილი სიმღერა „მე შენთან წვიმად მოვალ“. და გოგონა, გოგო, რომელსაც უყვარდა წვიმა. ეს სიმღერა არის თუ არა შენი საავტორო? საავტოროა, ტექსტი ეკუთვნის ტარიელ ხარხელაურს. აჰა, გასაგებია. და როდესაც სტუდიურად ჩაწერე სიმღერა, ანუ ამ სიმღერის ისტორია მინდა რომ მომიყვე, ანუ ვის ეძღვნებოდა ეს სიმღერა, იყო თუ არა ვინმესთვის განკუთვნილი? ჩემი მხრიდან ეძღვნებოდა მას, ვისაც ყოველას, ვისაც უყვარდა წვიმა, მაგრამ მე აღმოჩნდა ესე, რომ ძალიან უყვარდა თეონას ეს ლექსი, რომელიც მე არ ვიცოდი, მე მომაწოდეს ეს ინფორმაცია და თავისთავად მივუძღვენით ეს სიმღერა შემდგომში თეონას. თვითონ ტექსტი ტარიელ ხარხელაურის მეუღლეს ეძღვნება, ქალბატონ მარინას. და მინდა გთხოვო, რომ შეგვისრულო ეს სიმღერა. ეს სიმღერა შევასრულოთ ექსპრომტად. კი ბატონო, ვეცდები. ვარა და წვიმა
ლაფინდება მთებოსა და პატარა გოგორმილსა გორდელას მინდა კიდევ დავუბრუნდე, იმიტომ რომ სულ ახლა ხანს ჩაატარეთ არაჩვეულებრივი ფესტივალი, რომელიც ხობის ფესტივალზე ვიყავით, კი, რამოდენიმე დღის წინ. რა ფესტივალი იყო? ხობის ფესტივალი, ეს არის სიმღერა სამეგრელოზე, სადაც გორდელამ პირველად მიიღო მონაწილეობა. ვიყავით პირველად ამ ფესტივალზე და იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რადგან ქართველი ვარსკვლავები თამარ გვერდწითელი ანსამბლი რუსთავი საიუბილეო წელი ჰქონდათ და ჩვენ მათთან ერთად რა თქმა უნდა ღირსეულად წარმსდექით მაყურებლის და მსმენელის წინაშე. ესე ხმამაღლა გამომივიდა, მაგრამ მეკარგი. და კიდე რა ფესტივალში ან ესეთ მასში მიგიღიათ მონაწილეობა, იმიტომ რომ ვიცი მარტო საქართველოში არ მღერით, გაქვთ ხოლმე საზღვარგარეთ კონცერტები ამის შესახებ. ვიყავით პოლონეთში, ახლა ტრანსკავკასიაზე ესეც ფესტივალი იყო, ჩატარდა ვარშავაში. პოლონეთამდე ვიყავით ამერიკაში ერთთვიანი გასტროლით. რამოდენიმე შტატში და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები ჩამოვედით იქიდან, ძალიან ბედნიერები იმით, რომ ჩვენი შემოქმედება გავაცანით უკვე ფართო საზოგადოებას და გავიტანეთ საქართველოს საზღვრებს გარეთაც. და თუ ასრულებს ხოლმე გორდელა შენ საავტორო სიმღერებს? კი, ჩემი საავტორო სიმღერა, ორი სიმღერა გვაქვს ჩაწერილი, ეს არის სახსოვარი, რომელიც გიორგი ლალიაშვილს მიეძღვნა და მეორე სიმღერა სატრფიალო, რომელიც ზურადათიკაშვილთან ერთად ჩავწერეთ. მინდა რომ იმ სიმღერის შესახებ ვისაუბროთ, რომელიც თეოს დაუწერე. კი, ეს არის სიმღერა მე შენთან წვიმად მოვალ. და არის ეს ტექსტიც და მუსიკაც. ტექსტიც და მუსიკაც ჩემია, კი, რა თქმა უნდა. არანჟირებაც ინსტრუმენტები ჩემი ჩაწერილია და გავაკეთეთ მერაბ მამულაშვილის სტუდიაში. და გთხოვ რომ ეს სიმღერა შევისრულო. კი ბატონო, ეს სიმღერა შევასრულოთ. უცხნით ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, თეოს ხსოვნას. შენთანაც უიმათამო
პირველ ალბომზე უკვე არ ვსაუბრობ ხოლმე, იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო როგორც მოყვარულის დონეზე ჩაწერილი ალბომი. ეს გავაკეთე მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც მეგონა ეს უბრალოდ იყო რაღაც დონეზე გართობა ჩემთვის და არ მინდოდა რომ სიმღერები დაკარგულიყო. მაგრამ დრო-დრო უკვე ნელ-ნელა რაღაცა იდეებად ჩამოყალიბდა, ძალიან ბევრი ბრჭყალებში მიმდევარი გახდა ამ ყველაფრის და გადავწყვიტე რომ მეც ესე იმ მსმენელისათვის, რომელსაც ჩემი სიმღერები სიამოვნებს, მათთვის გავაკეთო ახალი ალბომი. და ახალ ალბომზე, ანუ რომელ სტუდიაში წერ ამ ალბომს და როდის იქნება ალბომის პრეზენტაცია? მართალი გითხრათ, ერთ სტუდიაში არ წერ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ სიმღერები ალბომში შევა ძალიან ბევრი დუეტი. და მიწევს ესე საქართველოს მასშტაბით მოგზაურობა. უახლოესი დუეტი ეს არის ჯგუფ არგოსთან ერთად, რომელიც ქუთაისში ჩაიწერა. ძირითადად სიმღერები ჩაწერილია მერაბ მამულაშვილთან, ზაზა გოჩიტაშვილთან და დათოსთან მაქვს კიდევ ერთი სიმღერა ჩაწერილი, შენ ჩემი გათენება ხარ, ეს დათოს საავტორო სიმღერა არის, ისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი მას. და ბოლო სიმღერა ეხლა რომელსაც ვამზადებ, ისევ ზაზასთან ჩაიწერება გოჩიტაშვილი. და დუეტები, რომელსაც წერ, ანუ ვინ არიან ეს ადამიანები, ვისთანაც ერთ, ვისთან ერთად წერ, რომელიც ალბომში შეუნდა დათო, ეს არის ზურადათიკაშვილი, კენჭიაშვილი, დათო ესე უკვე ისე მოიხსენია ყველა მიცის დათოს სახელი და გვარი და ის უბრალოდ უკვე დათოა ჩვენთვის. დათო კენჭიაშვილთან, ზურადათიკაშვილთან, ლაშა მიდელაშვილთან ჩავწერე, რომელიც კვარტეტ ჰანგების წევრია, მასთან ერთად ჩაიწერა სიმღერა ავანთოთმზე. ჯგუფ არგოსთან ერთად ბოლო ნამუშევარი და ეხლა რაღაცები იგეგმება კიდევ, არიან ადამიანები, პიროვნებები, რომელთან ერთადაც გადავწყვიტე დუეტები, თუმცა ჯერ არ გავაჟღერებ ამ ყველაფერს ჩაიწერას და მე გესტუმრებით გპირდები. აუცილებლად და მინდა ვისაუბროთ ჯგუფ არგოს სიმღერა დრო დუეტი, რომელმაც მთელი ინტერნეტი უცხო მოიცვა ძალიან მალე, გახდა პოპულარული სიმღერა და მეც ძალიან მიყვარს, გამოგიტყდები. მადლობა დიდი. და ანუ სიმღერის, ანუ დუეტის ჩაწერის იდეა ვის ეკუთვნოდა? იდეა ჩემი იყო, რა თქმა უნდა. და სიმღერა ვის ეკუთვნის? სიმღერა, მუსიკა ჩემია, მე დავამუშავეთ უკვე ერთობლივად. ვიყავი მათთან ჩასული ვანში, ქალაქ ვანში მოღვაწეობენ ისინი და მე ერთობლივად რაღაცა საერთო ხასიათი მთლიანობა მიიღო ამ სიმღერამ. ტექსტი ეკუთვნის საშა გველესიანს, რისთვისაც მას დიდი მადლობა. ეს ადამიანი საოცარ ტექსტებს ქმნის და მე ვარ ამაყირო, მან ყველა ტექსტი ესე მითხრა, რომ შენ როგორც გინდა ისე გააკეთე და იმედია შემდეგი სიმღერებიც ძალიან მალე იქნება. ძალიან კარგი. და რომელი სიმღერა არის შენთვის მეორე ალბომისთვის, რომელი სიმღერა იქნება ოღონდ სოლო შესრულებით, რომელიც ძალიან გიყვარს? ეს არის დამაგვიანდა, რომელსაც არ უმალავ არსად, ძალიან მიყვარს ესეც სოლო სიმღერად ბოლო ნამუშევარია. განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს ამ სიმღერაზე. კი ბატონო, ეს სიმღერა სრულდება გიტარაზე. არანჟირება როცა გაკეთდა სიმღერა ჩაწერა ხვიჩა მაღლაკელიძე, მადლობა ხვიჩას. მისი გიტარების თანხლებით ვასრულებ ამ სიმღერას.
ეხლა გავთავხედები და ვიმღერებ მე. ძალიან დიდხანს გეძახდი შორიდან, შენთან ჩემი ხმა გვიან მოვიდა და მაგვიანდა. გეფერებოდი დიდხანს შორიდან და ჩემმა გულმაც სიცოცხლე მოგიწვნა და მაგვიანდა. ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიდა, ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ოცნებო. სისკარს ყვავილებს მოგიდა, შენ რომ გოცდიდა. რამდენი ხანი ველოდი გაზაფხულს, რამდენი საფხულის ამთარს გავატანე და ვაგვიანე. ოცნებას წლები და სიცოცხლე შევალიე, შენზე ფიქრები წყალს ვერ შევარიე და ვაგვიანე. ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიტა, ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ოცნებო. სისკარს ყვავილებს მოგიტა, შენ რომ გოცდიდა. ვცდილობ გიყურო და უსრულებლად და შენში სევ დასმოცვალო ადგილი. სიცოცხლის სხივი ვაქციობ გერად, არ არის ადვილი. ფიქრობ რა ვინატრო უფრო მარტივი, ვერ გადაგეჩვიე არ მშველის მანძილი. მინდა გიპოვო ამ სულის ნაწილი, არ არის ადვილი. ვათენდებოდა დრო არ ჩერდებოდა, შენ სახეს ნაოჭად წამიაჩნდებოდა. გული გადაღრილი არ ნევდებოდა, ჩურჩულებს სიცოცხლეს მოგიტა, ფიქრობდა ოცნებით სიზმრებში მოდიხარ ოცნებო. სისკარს ყვავილებს მოგიტა, შენ რომ გოცდიდა. ფიქრით და ოცნებებით ცხოვრება დაგვიანდა, შენი სიყვარული სხვისთვის სახვიანდა და მაგვიანდა. ძალიან თბილი და ძალიან ლამაზი სიმღერაა. მადლობა, მადლობა. და ძალიან დიდი მადლობა, რომ შეგვისრულე ეთერში. თამარ, რა პრობლემები ხდება როგორც ხელოვანს, როგორც მომღერალს შემოქმედებით გზაზე? შემოქმედებით გზაზე პრობლემები ნაკლებობას ნამდვილად არ განვიცდით. შემოქმედები, შენ ციცი ეს ყველაფერი. არის ის, რომ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, ფინანსებთან არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული და ამ ყველაფერს ხელშეწყობა თუ არა, ამის გარეშე ვერაფერი ვერ გამოგვდის ჩვენ. ამიტომ ძირითადი პრობლემა ის არის, რომ არ არის კონცერტები, არ არის ის შესაბამისი ანაზღაურება და შემოსავალი, რითაც ჩვენ შეგვიძლია განვითარდეთ. მე ესე ვიტყოდი. ცოტა კრიტიკულად ამ ყველაფერს მიმართ. ანუ ესე უწოდებ საზოგადოება ხშირად ქუჩის კონცერტები, რომლებიც, რომელსაც აქვს ყოველთვის საქველმოქმედო სახე, კი. და თუ იღებთ ხოლმე ამ ღონისძიებებში მონაწილეობას, სხვათა შორის ორჯერ მქონდა ამ ყოველფერზე შემოთავაზება, მაგრამ ფიზიკურად არ ვიყავი მე საქართველოში. თუმცა რო გითხრა რომ მე ამისთვის როგორც ესეთი დრო მქონდა, არ არის ეს ყოველფერი, თუმცა მაქსიმალურად ეხლა ვიცი რომ 23 ოქტომბერს სტარტდება საქველმოქმედო საღამო, სადაც აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. ეს იქნება თესეუში, პატარა ბავშვს ეხმარებით და მე ყოველთვის კეთილი საქმის გვერდით მიგულეთ. ძალიან კარგი. მინდა რომ არადა სიმღერა, რომელიც ძალიან ლამაზი და თბილი სიმღერაა, ამ სიმღერის შესახებ რომ მომიყვე, ანუ შენი საავტოროა ესე და როდის დაიწერა, რა გარემო წირდება ამასთან ერთად რომ მომიყვე, როცა წე? გარემო წირდება, თავარია იყოს ღამე. დღის განმავლობაში სხვათა შორის არ ვიტყვი ესე რომ მე დღის განმავლობაში ვწერ, ალბათ თავისებურად გარემოს ქმნის უკვე თვარეც, ღამეც, ვარსკვლავებიც, ყველაფერი და ვარ ზედმეტად ალბათ რომანტიკოსიც ამ შემთხვევაში. არის სიმღერა, რომელიც მანქანაშიც დამიწერია, ესე უბრალოდ გაჩერებულზე. ის სიმღერა ჯერ არ ჩაწერილა. არადას რაც შეეხება, არადა დავწერე 2 წლის წინ,
ორი წლის წინ კი ყაზბეგიდან ჩამოვედი და აი ამ გარემო მალვა თავისი გავლენა იქონია ამ ყველაფერზე და სიმღერა ესე დავარქმევ არის 5 წუთიანი, რომელიც აი უბრალოდ დავჯექი ესე დავიწყე წერა და ჩავედი ბოლოში. მე აღარაფერი აღარ შემიცვლია. ეს არის ერთი ამოსუნთქვით დაწერილი სიმღერა. და გთხოვ რომ გვიმღერო ეს შეგვისრულოს. კი ბატონო, ამ სიმღერასაც შეგისრულებთ. ცოტა უცნაური სიმღერაა, მე ესე მეძახიხან. ძალიან გამიშვიღე მართლა. მაპატიეთ. სიმღერა გამორჩეულად მიყვარს ეს სიმღერა შენი შემოქმედებიდან და თუ გაქვს საომავლოდ გეგმაში სოლო კონცერტის გამართვა საქართველოს მასშტაბით რეგიონებში და საზოგადოდ საომავლო გეგმებზე რომ ესაუბრო? კი, კი, გეგმა აუცილებლად მინდა, დიდი სურვილია და უკვე შეიძლება ითქვას პროექტის სახესაც ძალიან მალე მიიღებს ეს ყველაფერი. სოლო კონცერტს რაც შეეხება, როგორც კი დისკი მექნება მზად თბილისში აუცილებლად, აუცილებლად ჩავატარებ პრეზენტაცია კონცერტს. და მაქვს იმედი რომ თელავსაც მალე ვესტუმრები. ძალიან კარგი და საომავლოდ რა გეგმები გაქვს როგორც სიმღერაში, ასევე ზოგადად პირაცხოვრებაში რას გეგმავ? ორი სიმღერა მაქვს ახლა ჩასაწერი. ერთ სიმღერას ქვია დაგელოდები, მეორე სიმღერას ქვია მიყვარხარ.
მიყვარხარ მიყვარს განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ჩემს სიმღერებში ზოგადად ჭარბობს სევდა და ეს სიმღერა იმდენად პოზიტიურია, რომ მე თვითონ მიყვარს, რაღაცნაირად მავსებს. აქედან გამომდინარე, ამ სიმღერას ყველაზე მეტად ველოდები. Пират ცხოვრებას რაც შეეხება, пират ცხოვრებაში ჯერჯერობით არანაირი სიახლე არ არის. მუშაობ და შემოქმედებითად ვიწვი. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ. და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასასრულს უახლოვდება და მინდა გადმოგცეს აჩუქრად სალონი Mix Tailis-გან 50%-იანი ფასდაკლების ბარათი. ძალიან დიდი მადლობა. სალონი მდებარეობს თბილისში, როგორც თელავში, ასევე თბილისში. შეგიძლია ესტუმრო ამ სალონს მისამართზე სულხან ცინცაძის ქუჩა ნომერი 39. აუცილებლად ვესტუმრები უღრმესი მადლობა. პროფესიონალი სტილისტები, კი. და დარჩები ნამდვილად კმაყოფილი მომსახურებით და სანამ გადაცემას დავასრულებდეთ, მინდა რომ კიდე რომელიმე სიმღერა გვიმღერო. კი ბატონო, ვეცდები. მაქვს პრობლემა ერთი. მავიწყდება ხოლმე ჩემი საკუთარი სიმღერის აკორდები და თუ რაღაც შემეშალა არ შევიმჩნიოთ. იმღერებთ ჩემს სიმღერას მზე. აისებს ნამი აფხიზლებს სისკრებს შევხოდები ზარითა ხმას ვეტრფისიოს ამბუნავებს დილას ვათენება მადრითა ცას მოეფინე ნათე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი ლამაზი სიმღერებისთვის. მე კი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.